მშვიდობის და ტელეკომპანია ბორჯომის ეთერშია საინფორმაციო პროგრამა დღის ქრონიკა. ახალამბებს ჩვენ ჟურნალისტებთან და ოპერატორებთან ერთად მე ნინო ვართაპეტიანი გაგაცნობთ. საპარტნიორო ფონდმა და საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტომ დამწყების საწარმოების სტარტაპების ხელშეწყობის პროგრამის გაცნობის მიზნით სამცხე-ჯავახეთში პრეზენტაცია გამართა. პრეზენტაციაზე დეტალურად განიხილეს პროგრამაში მონაწილეობის წესები და პირობები. შეხვედრა პროექტის მიზნების გაცნობის შემდეგ კითხვა-პასუხის რეჟიმში გაგრძელდა. დღეს ახალციხეში დამწყების საწარმოების სტარტაპების ხელშეწყობის პროგრამის პრეზენტაცია მოეწყო. საპარტნიორო ფონდისა და საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს წარმომადგენლებმა სამცხე-ჯავახეთში მცხოვრებ მოსახლეობას პროგრამაში მონაწილეობის წესებისა და პირობების შესახებ დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს. პროგრამის განხორციელების პირველ ეტაპზე სახელმწიფო 11 მილიონ ლარს გამოყოფს, რომლითაც ინოვაციური და მაღალტექნოლოგიური სტარტაპები დაფინანსდება. ჩვენი ამოცანა არის, რომ არა მხოლოდ ასე ვთქვათ, ყველანაირი საშუალებებით ადგილზე თბილისიდან მივაწოდოთ ეს ინფორმაცია პოტენციურ ჩვენ პარტნიორებს, არამედ გავიდეთ უშუალოდ რეგიონებში, შევხვდეთ ახალგაზრდებს, გაუზიაროთ მათ თუ რა ფინანსური ინსტრუმენტები გვაქვს შემოთავაზებული, რომ ხარი დაუჭიროთ და მოვისმინოთ მათი თხოვნები, მათი კითხვები და მაქსიმალური ინფორმაცია მივაწოდოთ. შემდეგში ველიც უყელას ტექნოპარკის შენობაში სტარტაპ საქართველოს მონაწილეობის მისაღებად. საქართველოს მოსახლეობას გაუჩნდა შესაძლებლობა თავისი ინოვაციური იდეები კონკრეტულ ბიზნესად აქციოს სახელმწიფო პროგრამა სტარტაპ საქართველოს ფარგლებში. უშუალოდ ინოვაციების სააგენტო დააფინანსებს მაღალტექნოლოგიურ სტარტაპებს. ეს არის სტარტაპები, რომელიც უნდა იყოს გლობალურ ბაზარზე გათვლილი და ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ახალციხეში და ამ რეგიონში არის ბევრი ახალგაზრდა, ბევრი საინტერესო პიროვნება, რომელსაც შეუძლია ამ მიმართულებით პროექტები წარმოადგენ და უკვე მთელი მსოფლიოს მასშტაბით გახდეს თავისი იდეით და სტარტაპით, ესე ვთქვათ, განთქმული და წარმატებული. მოწვეულები არიან რაიონის და რეგიონის ახალგაზრდები, რომლებსაც ინოვაციური გეგმები აქვთ, აზროვნება აქვთ ტექნოლოგიებთან დაკავშირებით, ასევე სოფლის მეურნეობით დაკავებული მოქალაქეები ჩვენი რეგიონის, რომლებსაც შეეთავაზებათ აღნიშნული პროგრამა და ამ პროგრამისში თუ რაიმეს მოიფიქრებენ, მოიაზრებენ, სახელმწიფო უძრავი ქონების გარანტიების გარეშე დაუფინანსებს თავიანთ იდეებს. პროგრამის მონაწილე შეიძლება გახდეს საქართველოს ნებისმიერი მოქალაქე ამ პირთა ჯგუფი, ვისაც აქვს სიახლეზე ორიენტირებული და პერსპექტიული ბიზნეს წინადადება და მისი განხორციელებისათვის ესაჭიროება საწყისი დაფინანსება. ეს არის პროექტი, რომელიც ჩვენს ქვეყანას ნამდვილად მისცემს შანსს, რომ ახალი ტექნოლოგიების განვითარების კუთხით, სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა სფეროში კარგი შედეგები მივიღოთ. ჩვენთან ძალიან ჭკვიანი და ნიჭიერი ხალხი ცხოვრობს, ვისაც ნამდვილად შეუძლიათ გამოიგონონ ახალი მნიშვნელოვანი რაღაც ბიზნეს იდეები, რომლებიც შემდეგ აი ამ სტარტაპ საქართველოს ფარგლებში დაფინანსდება და საბოლოო ჯამში მივიღებთ ძალიან კარგ პროდუქტებს. ასეთ პროექტები და კონკურსები საკმაოდ მნიშვნელოვანია ბავშვებისთვის, ტექნოლოგიების და ინტერესის გაგრძელებისათვის და საკმაო სტიმულებისათვის, სადაც აღმოგვაჩვენეს ჩვენს მსგავსმა კონკურსებმაც და ხელშეუწყობს ტექნოლოგიების განვითარებას საქართველოში. პროგრამაში მონაწილეობის მსურველი მოქალაქეების განაცხადების მიღება 2016 წლის 17 ივნისიდან დაიწყო და 31 ივლისის ჩათვლით გაგრძელდება. განაცხადის ფორმა, შევსების წესი და პროგრამის შესახებ დეტალური ინფორმაცია სპეციალურად შექმნილ ინტერნეტ გვერდზე განთავსდება. პროგრამაში მონაწილეობის მსურველებს ასევე ემსახურებიან ტექნოლოგიური პარკის შენობაში. ბორჯომში 9 აპრილის ქუჩაზე არსებულ სავაჭრო ჯიხურებში აუქციონის წესით იჯარის გაცემას აპროტესტებენ. 9 ჯიხური, რომლებშიც ადგილობრივები ვაჭრობენ, მუნიციპალიტეტის საკუთრებაა. მოვაჭრეები გამგეობის გადაწყვეტილების შეცვლას ითხოვენ, წინააღმდეგ შემთხვევაში პარკის შესასვლელში ვაჭრობის გაგრძელებით იმუქრებიან. პარკის მიმდებარედ 9 აპრილის ქუჩაზე მინერალური წყლის ბიუვეთთან არსებული ეს ჯიხურები აუქციონის წესით იჯარით უნდა გაიცეს. გადაწყვეტილება ბორჯომის მუნიციპალიტეტის გამგეობამ მიიღო და საკრებულომ დაამტკიცა. ჯიხურებში მოვაჭრეები ამ გადაწყვეტილებას აპროტესტებენ. ისინი უკვე 2 წელია ამ ჯიხურებში სუვენირებს და მურავებს ყიდიან. ჩვენ ვიდექით ქუჩაში გარეთ, ჩამოგვიყვანეს აქ, ხო, მოგვათავსეს ამ ჯიხურებში. ახლა ამასაც დიდი ალბათობა, რომ წავაგოთ ტენდერი, ხო? შეიძლება ვიღაცა ისეთი მოვიდეს, სადვე ჭიდაოთ. ან მე ხო ვიცი ხარ, რა მიღის და რა არა, ამის გადახდა.
მთელი ზამთარი ვიხადეთ, შევინარჩუნეთ და ახლა ამ სეზონს ველოდებით და ამ სეზონზეც ესეთი სიტუაცია და აუქციონში მონაწილეობა ყველა დაინტერესებულ პირს შეეძლება. 700 ლარი საწყისი წლიური საიჯარო ქირის თანხაა. Сул 9 ჯიხურია და აუქციონზე ყველა მათგანი გავა. მიზეზად თუ რატომ გადაწყდა ჯიხურების აუქციონის წესით იჯარით გაცემა გამგეობაში მოვაჭრეების მხრიდან დავალიანების არსებობას ასახელებენ. Муниципалитетმა საღაშნო ჯიხურები გაიტანა აუქციონზე იმის გამო რომ ვინც ახლა ვისაც ახლა აქვს ნაკირავები მათ არაჯერ უნდა შეასრულოს ნაკისევალდებულებები, ანუ დავალიანებები აქვთ მუნიციპალიტეტთან და შესაბამისად მუნიციპალიტეტმა შეწყვეტა სამხედრო ხელშეკრულება და გაიტანა აუქციონზე. Вот импиробит ту муниципалитетის მიმართ არ ექნება დავალი ანუ მიიღებს მონაწილეობას ეს ადამიანი ამ აუქციონში და აიღებს ამ ქონებას იჯარით თუ მუნიციპალიტეტთან არ ექნება დავალიანება მოვაჭრეების ნაწილი ადასტურებს რომ დავალიანება ნამდვილად აქვთ ვისაც გადახდილები აქვს რომ იმათ მაინც დაუტოვონ ეს ჯიხურები კაი მე დამნაშავე ვარ ხალხი ბანკის ვალებსა და ხო სახლის სახლებს აცდის ხალხს რომ გადავადება გაუკეთონ რომ იმას ახლა ხალხმა სახლები არ დაკარგონ რა გახდა ეს ჯიხურები რომ წელსა დაგვიტოვონ ნაწილმა დაფარა დავალიანება ნაწილს ისევ დარჩა და შესაბამისად მაგითომ მოახდინეთ აუქციონზე გატარება ვინც დაფარა ის ვინც დაფარა იმას შეუძლია მიიღოს აუქციონში მონაწილეობა მოვაჭრეები შეშობენ რომ აუქციონის შემდეგ ჯიხურში ვაჭრობას ვეღარ გააგრძელებენ ჯიხურები იჯარით ამჯერად 2 წლის ვადით უნდა გაიცეს. აი რა გავაკეთებით არ მე რომ ის პუტი ჯიხური წამოდო ბევრია თუ ცოტა მე გამგეობას ხوار მიჯერა არ მეუნები მაჭამე მასვია გადამიხადი რაღაცები ჩვენ ხوار მეუბნები რა გავაკეთებ ჯარში გაწევა სავალდებულო აღარ იქნება. აღნიშნულ ბრძანებას საქართველოს თავდაცვის მინისტრმა თინახი დაშელმა ხელი მოაწერა. მინისტრის განცხადებით მისი ერთ-ერთი დაპირება სამხედრო სავალდებულო გაწევის გაუქმება იყო. ხიდაშელმა ჟურნალისტებთან განმარტა რომ თავდაცვის მომდევნო მინისტრებს შესაძლებლობა ექნებათ აღნიშნული ბრძანება გაუქმონ. თავდაცვის მინისტრის გადაწყვეტილება ბორჯომში ადგილობრივებმა შეაფასეს. საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ხელმოწერით დაადასტურა, რომ სამხედრო სამსახური სავალდებულო აღარ იქნება. თინახი დაშელი ჟურნალისტებს შეხვდა და განაცხადა, რომ სავალდებულო გაწევის გაუქმება მისი ერთ-ერთი დაპირება იყო. დღეს მე ვაცხადებ, რომ დღეიდან თავდაცვის სამინისტრო ოფიციალურად მინისტრის ბრძანებით აღარ განახორციელებს გაწევას და არ განახორციელებს მოთხოვნას წონამდელების გაწევაზე. სავალდებულო გაწევის გაუქმების გადაწყვეტილება ადგილობრივებმა შეაფასეს. ჩვენს მიერ გამოკითხული რესპონდენტების აზრი ორად გაიყო. ჯარის ყველანი უნდა წავიდნენ მამაკაცები და მოიხადონ ვალი. მეგორი ყველა უნდა წავიდნენ ჯარში. ჩემი აზრით არ უნდა გაუქმდეს. ბიჭები რომ ჯარში წავიდნენ კარგია, მაგრამ ავღანეთში არ უნდა წაიყვანონ, თორე სამხედრო წუხთობა უნდა მიიღოს ბიჭებმა. ზოგადად ვფიქრობ, რომ სწორი გადაწყვეტილებაა. ძულებით დასვა შილო რა არის, აბა უნდა წავიდეს მომზადებული, იმა უნდა გააცნობიეროს რაზე მიდის ჯარში. მე მგონი კი არა, სწორი გადაწყვეტილებაა. ჯარს ისე წარიხდიდნენ და უფრო დაცვებში იმაშულობდნენ. ან უნდა იყოს მარტო ჯარში მიდიოდნენ და ან გაუნდა გაუქმდეს. მინისტრმა აღნიშნა, რომ ნებისმიერ მომავალ მინისტრს შეეძლება კანონის გაუქმება. ზად არის თუ არა ბორჯომი ზაფხულის სეზონისთვის, ამ კითხვით ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა ადგილობრივებს მიმართა. მოსახლეობის განცხადებით ქალაქის საკურორტო სეზონს მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურით ხდება. მათი შეფასებები და ადგილობრივი ხელისუფლების პასუხი ნახეთ ნინო ჯიქურაშვილის სიუჟეტში. არის თუ არა მზად ბორჯომი საკურორტო სეზონისთვის? ამ კითხვით ადგილობრივებს მიმართეთ. მათი უმრავლესობა ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ ქალაქი ტურისტებს მოუწესრიგებელი ხდება. ადგილობრივები ყურადღებას ქალაქში მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ამახვილებენ და აცხადებენ, რომ აღნიშნული სამუშაოები ადგილობრივ ხელისუფლებას სეზონის დაწყებამდე უნდა დაისრულებინა. არ არის ჯერ მზად, უნდა დაიწყო ცოტა ადრე. და უნდა შეხვედრიყო მზად ყოფნაში. მთელი ქალაქი ტვერშია. კი, ახლა ადგილობრივს გვიხარი რომ კეთდება. გასაგებია. სამომავლოდ კარგია, მაგრამ ვის პირველად ჩამოვიდა. იმას ხო დარჩება ის შტაბი ჭირდება რომ კურორტი მზად არისო. სეზონისთვის. ყოველ წელს ეგრე იწყება, როცა დამსვენებელი უნდა მოვიდეს, მაშინ არის ქალაქი არეული.
წესია ბორჯომის. მზად როგორ დახვდა? ხედავთ ამდენი ხანია ძლივის გაწმინდა, ჯერ კიბეზე ვერ ადიან და ვერ ჩადიან ტალახში დადიან. ჩვენ მან კიდე ახლა გაჩერა ცოტა და გადადიან იმნა გავდეთ. ტალახში დატობიელობდნენ. სხვათა შორის არა, ახლა მიდის რემონტები ყველაფერი ეს უნდა მოხდეს მანამდე სანამ ხალხი ასე მომდება, ხელგან ასე ხდება. ვერ გადიხარ, პარკში ვერ მიდიხარ, ხელგან გადათხრილია, ხელგან გაფუჭებულია ყველაფერი. იაკეთებენ გზებს, წვალობენ, გამგეობა, ძალიან კაი გამგებელი ყავს. მეორე რამე გასაკეთებელი, ახლა კეთდება. თუ მოასწრებენ თვის ბოლომდე ხო და რა. კი მოვა დამსვენებელი, მაგრამ ყოფილი არ დარჩება. ჩემი აზრით ჯერ არ არის მზად, იმიტომ რომ ათხრილია გზები. რა ვიცი, ეს მტვერი, საშინელი მტვერი. შენდება ყველა პერკეტება კარგი. უფრო უკეთესად არის ორი წლის უკან რომ იყო, ის თუ სხვა. უფრო ადრე უნდა გაკეთებულიყო ეს გზები, მოწესრიგებულიყო ყველაფერი, რომ ამ დროს უკვე ხალხი უნდა ჩამოსვიდეს და დაისვენოს. ბორჯომის მუნიციპალიტეტის გამგეობაში ირწმუნებიან, რომ ინფრასტრუქტურული სამუშაოები 1 ივლისს დასრულდება. ქალაქში ამ ეტაპზე მიმდინარე სამუშაოებს რთული კლიმატური პირობებით ხსნიან და აცხადებენ, რომ დამსვენებლები ძირითადად ცენტრალური პარკით ინტერესდებიან, რომელიც მათ მისაღებად სრულ მზადყოფნაშია. ჩვენ შეძლებს დაგვარათ ადრე დავიწყეთ დამსვენებლებისთვის მისაღებად მზადება, მაგრამ კლიმატური პირობებიდან გამომდინარე ძალიან ბევრი დაბრკოლება შეგვდა. სამწუხაროდ დღეის მდგომარეობით მაქსიმალურად მაღალ ტემპებში მიმდინარეობს სარეაბილიტაციო სამუშაოები და აი ძალიან ვეცდებით რომ 1 ივლისისთვის თითქმის ყველა სამუშაო დავასრულოთ, თუ შეგვიწყო ხელი ბუნებამ და დავხვდებით დამსვენებლებს განახლებული ბორჯომით. პარკი სრულიად მზად არის დამსვენებლების მისაღებად, ყველა ინფრასტრუქტურული სამუშაო პარკში დასრულებულია და თამამად შეუძლიათ დამსვენებლებმა პარკში გაატარონ საფრთხე. ბაკურიანში 10 დღის განმავლობაში უსინათლო სპორტსმენებს შორის შაშსა და ჭადრაკში ჩემპიონატი გაიმართა. მონაწილეობა საქართველოს, სომხეთისა და აზერბაიჯანის ქვეყნებიდან შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებმა მიიღეს. პირველი ადგილი დაიკავა და გამარჯვებული გახდა აზერბაიჯანის გუნდი. პროექტ სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო ახორციელებს. საქართველოს უსინათლოთა კავშირისა და სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ინიციატივით ჩემპიონატი ასუჯრიან შაშსა და ჭადრაკში უკვე მეოთხედ გაიმართა. წელს ჩემპიონატს ბაკურიანმა უმასპინძლა. ჩემპიონატში მონაწილეობას ამიერკავკასიის ქვეყნები, საქართველო, სომხეთი და აზერბაიჯანი იღებდა. ყოველ ქვეყნის უსინათლოთა საზოგადოებებში ტარდება ჩემპიონატი უსინათლოებს შორის, სადაც ყალიბდება გუნდი 4-ეულის შემადგენლობით, როგორც ჭადრაკში ისევე ასუჯრიან შაშში. შემდეგ ეს გუნდები მონაწილეობენ უკვე ერთმანეთში გამარჯვების მოსაპოვებლად. ფიქრობ, არა მხოლოდ სპორტსა და ახალგაზრდობის სამინისტროს, არამედ ნებისმიერი სხვა სახელმწიფო უწყების ვალი არის მაქსიმალური ხელი შეუწყოთ ასეთი ადამიანების საზოგადოებრივ პროცესებში ჩართულობა და ფიქრობ, ჩვენი სამინისტროც ცდილობს თავისი პროგრამების, მათ შორის ამ პროგრამის ფარგლებში ხელი შეუწყოს, რომ შეძლებისდაგვარად აქტიური ინტეგრაცია ქონდეს ჩვენს შეზღუდული შესაძლებლობების პირებს. ჩემპიონატი სხვადასხვა ასაკობრივ კატეგორიაში ჩატარდა. გამარჯვებული სპორტსმენები ფულადი პრიზებით დაჯილდოვდნენ, ხოლო გამარჯვებული ქვეყნის, ანუ აზერბაიჯანის გუნდს გარდამავალი თასი გადაეცა. ამ პროექტმა ძალიან მაღალ საფეხურს მიაღწია. ჩვენთვის ჩემპიონატი დიდ დღესასწაულად იქცა. ეს პირველობა იყო და პირველ ადგილზე გავედი ამ შემთხვევაში და მე დიდი მადლობა მინდა გადავუხადო სპორტის სამინისტროს. ყველაფერი იყო კარგად ორგანიზებული და შედეგიც ვაჩვენეთ. მე შაშს ვთამაშობ. ამ პროექტის ფარგლებში ერთმანეთს უკვე მეოთხედ ხვდებით და ძალიან კმაყოფილები ვართ. გამარჯვებულ მონაწილეებს პრიზები საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის მოადგილემ გადასცა. ორგანიზატორები იმედოვნებენ, რომ ჩემპიონატი ტრადიციად იქცევა და მალე ახალგაზრდებს შორის გაიმართება. აწყურში არქეოლოგიური გათხრების შედეგად კარგად შემონახული აქამდე უცნობი ეკლესიის ნაშთები აღმოაჩინეს. სპეციალისტთა განსაკუთრებული ყურადღება დაიმსახურა ასომთავრულმა წარწერამ, რომელიც კარგადაა შემორჩენილი. არქეოლოგიურ სამუშაოებში 5 სპეციალისტი, რამდენიმე სტუდენტი და ადგილობრივი მოსახლეობაა ჩართული. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულმა სააგენტომ საქართველოს ისტორიულ ძეგლთა დაცვისა და გადარჩენის ფონდთან ერთად აწყურის ღვთისმშობლის ტაძრის რეაბილიტაცია დაიწყო. დეტალები ნახეთ ახალციხის ტელეკომპანია მეცხრე არხის მიერ მომზადებულ სიუჟეტში. თავისი გეგმარები, თავისი
ფორმით, თავისი საკურთხევლის ფორმით, ნიშით და ასე შემდეგ წარწერით ტაძარზე მივდივართ. აწყურში არქეოლოგიური გათხრების შედეგად კარგად შემონახული აქამდე უცნობი ეკლესიის ნაშთები აღმოაჩინეს. სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ ღვთისმშობლის სახელობის საკათედრო ტაძრის ეზოში აღმოჩენილი ნატაძრალი საკმაოდ დიდი ზომისაა და სავარაუდოდ მე-9-10 საუკუნეებს მიეკუთვნება. ნაგებობის გარდა არქეოლოგებმა სამდღიანი მუშაობის პერიოდში მნიშვნელოვან არტეფაქტებს მიაკვლიეს. სპეციალისტთა განსაკუთრებული ყურადღება დაიმსახურა ასომთავრულმა წარწერამ, რომელიც კარგადაა შემონახული. ქრისტე შეიწყალე ეპისკოპოსი მირიანის ძე გიორგი. წარწერას სპეციალისტები სწავლობენ. აქვე არის აღმოჩენილი წვანეთმოჭიკული კრამიტი, რომელზეც შესანიშნავი ბოლნური ჯვარი არის გამოხატული. ცხენის თავის ქანდაკება, რომელიც არ უკავშირდება, რა თქმა უნდა, ტაძარს, მაგრამ უკავშირდება იმ ინტენსიურ ცხოვრებას, რომელიც აქ მიმდინარეობდა. ჩვენ მე-18 საუკუნის ეკლესია გვაქვს გათხრილი ტაძრის ჩრდილოეთით, რომელსაც თავისი მარანი ჰქონდა მოდგმული. ანუ ეს ძალიან ბევრი არა მარტო მაღალ სულიერებაზე მიუთითებს ჩვენი საზოგადოების, არამედ მიუთითებს იმაზე, რომ ეკონომიკური ცხოვრება ჩქებდა სამცხე ჯავახეთში. ჩვენ უკვე დამთავრებით სამუშაოებს და აი მოულოდნელად დავედით ეკლესიის კედლებამდე. ეს ძალიან დიდ მასშტაბებს მოითხოვს. ეს არ ვიცით სადამდე გავა ახლა ეს ეკლესია და რა დამხმარე ნაგებობები ჰქონდა და როგორი იყო და რამდენად. არქეოლოგიურ სამუშაოებში 5 სპეციალისტი, რამდენიმე სტუდენტი და ადგილობრივი მოსახლეობაა ჩართული. ჯგუფმა ეკლესიის ნაშთები აწურის ტაძრის ეზოს გაწმენდითი სამუშაოების დასრულებისას აღმოაჩინა. როგორც სპეციალისტები ამბობენ, ტაძრის თავზე გვიანი პერიოდის არაერთი სამარხი აღმოაჩინეს, რომელსაც ეკლესია მნიშვნელოვნად აქვს დაზიანებული. ახალ აღმოჩენილი ტაძარი კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლებმა, არქეოლოგებმა, ისტორიკოსებმა და რეგიონის პირველმა პირებმა მოინახულეს. ეს არის საკმაოდ მოზრდილი ზომის ნატაძრალი, თავისი წარწერით, თავისი ანტიკური პერიოდის, ასე ვთქვათ, მასალით, მედალიონით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს უმნიშვნელოვანესია გამომდინარე იქიდან, რომ ამ ტერიტორიის უფრო დაძველებაზეა საუბარი. და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ რეაბილიტაციის დასრულების შემდგომ ეს ტერიტორია სათანადოდ იქნება მოწყობილი, ისე რომ ყველა სიძველე ნახოს ადამიანმა, ვინც აქ მოვა. ეს სიახლე ძალიან დიდი სიახლეა, ეს არის ძალიან დიდი ტაძარი, რომელიც მთავარი ტაძრის შესასვლელში არის და იმედი გვაქვს, რომ გაითხრება და ზუსტად გვეცოდინება თუ რომელი საუკუნის არის ეს ტაძარი და ვის მიერ არის აშენებული. განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ასევე წარწერის აღმოჩენას. ეს წარწერა ალბათ ძალიან მრავლისმეტყველია და მეცნიერები გამოიკვლევენ, თუ ზუსტად რასთან გვაქვს საქმე. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულმა სააგენტომ საქართველოს ისტორიულ ძეგლთა დაცვისა და გადარჩენის ფონდთან ერთად აწყურის ღვთისმშობლის ტაძრის რეაბილიტაცია დაიწყო. ამ ეტაპზე ტაძრის ტერიტორიაზე მიმდინარეობს არქეოლოგიური სამუშაოები, რომელიც მთელი ზაფხულის განმავლობაში გაგრძელდება. სამუშაოების დასრულების შემდეგ კი დაგეგმილია ტაძრის მცირე კონსტრუქციული გამაგრებები. პროექტის მიხედვით მასშტაბური სარეაბილიტაციო სამუშაოები მომავალ წელს დაიწყება და 2018 წელს დასრულდება. გამოშვების დასრულებამდე ვნახოთ, როგორი ამინდიგველი სხვალდა მომდევნო დღეებში. ხვალ 29 ივნის ბორჯომში მცირე დინალექია მოსალოდნელი. მინიმალური ტემპერატურა 20, მაქსიმალური კი 29 გრადუსი დაფიქსირდება. დილიდან მზე იქნება, 10 საათზე 27 გრადუსი სითბო დაფიქსირდება. ცირედი წვიმაა მოსალოდნელი 13 საათიდან, ჰაერი 29 გრადუსამდე გათბება. ნალექი შეწყდება 16 საათიდან, სითბო 28 გრადუსი იქნება. 26 გრადუსამდე დაიკლებს ტემპერატურა 19 საათზე, 22 საათზე კვლავ ცირედი ნალექია ნავარაუდევი, ტემპერატურა 21 გრადუსამდე დაიკლებს. ნალექია მოსალოდნელი მომდევნო დღეებშიც. იწვიმებს 30 ივნისს, მაქსიმალური ტემპერატურა 13 გრადუსი დაფიქსირდება. ნალექი მოიმატებს 1 ივლისს, ტემპერატურა 28 გრადუსამდე დაიკლებს. 2 ივლისს ჭექაქუხილია მოსალოდნელი, სითბო 27 გრადუსი იქნება. 24 გრადუსამდე დაიკლებს ტემპერატურა 3 ივლისს. ნალექი შეწყდება 4 ივლისს. მოსალოდნელია უმეტესად მზიანი ამინდი, ჰაერი 27 გრადუსამდე გათბება. ასეთი იყო 28 ივნისის დღის ქრონიკა. ახალი ამბების ნახვა შეგიძლიათ ტელეკომპანია ბორჯომის ვებ გვერდსა და ფეისბუქის გვერდზე. გმადლობთ ყურადღებისთვის, მე ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.